პირველი ქართული დამოუკიდებელი ტელეკომპანიის დამფუძნებელს ბადრი კაპეტივაძეს 26 ივნის 63 წელს შეუსრულდებოდა. მან თავისი ჩენა ფიქრის სისრულეში მოიყვანა. ტელერადიო კომპანია რიონი თითქმის 30 წელია ღია ეთერში მაუწყებლობს. Ვიხდის მანძილზე მუშაობდი პრესაში. Როცა გარდაქმნა დაიწყო და ფიქრი შეილებოდა იმაზე, რომ კაცს აგერჩი აქვს ზრა და ვეფიქრა, რომ საკუთარი რამ გაგეხსნა, უკვე იყო ის წლები დამდგარი, რომ ამის ფიქრი შეილებოდა და ეჯიბრის და სიტყვის თავისუფლებას და დემოკრატიას დაიწყო საუბარი. მეც იმწუთში გამიშთა აზრი, რომ ტელევიზია გაგვეკეთებია. გაგვეკეთებია ტელევიზია იმიტომ, რომ თანამედროვე ჟურნალისტიკაში ტელევიზიას ყველაზე დიდი ადგილი უკავია და ვიცოდი, რომ დაიჭერდა ჩვენს ქალაქის სინამდვილეშიდაც და ჩვენს რეგიონშიც. ამიტომ შეგვიგებია ჯგუფი ჩემზე ცავით ასეთ თავზე ხელაღებულების და მეოცნებეების. ამ ჯგუფში მაშინ შესაძლოა, რომ ერთხმ თქვენი ცნობ გიზო კაკაურიძე, ადრი ბარდაველიძე, თეიმურაზ ლანჩავა, არ უნდა ძალიან ბევრი იყო ახსეს საქართველოს საგუბოს. იყო ძალიან მომდომებული ბიჭები, ტექნიკური პერსონალი, შევიძინეთ აპარატურა, მაშინ ის შეძენად შეიძლებოდა და შემდეგ მოვიდგინე, რომ სულ მალე დოკუმენტური ფილმებიც გავაკეთეთ. დღესაც მარ მე ჩემ არქივში საწარმოებს უგებდით ის ისტორიაზე ფილმებს. ეს იყო ჯერ სტუდიის სახით, შემდეგ გადაიქცა ეს კომერციული ტელევიზია, საკაბელო ტელევიზიის სახით და შემდეგ 91 წლის ივნისიდან გავედით ეთერში.